მოგესალმებით მეგობრებო, აწუყე 100,000-იანი არხიდან. პირველ რიგში უღრმესი მადლობა, უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს, ვინც მიაჭირეთ subscribe, ღილაკს და აფასებთ ჩვენ შრომას. მინდა გითხრათ, რომ ერთი შეხედვით ეს უბრალო საქციელი თქვენი მხრიდან რეალურად ძალიან დიდი მოტივაციაა ჩვენთვის, რომ გავაგრძელოთ საყვარელი საქმე და კიდევ უფრო უკეთესი კონტენტი შემოგთავაზოთ. ამიტომაც, რა თქმა უნდა, დაპირებული 100K special ვიდეო უკვე შემდეგი ვიდეო დაიდება. მოემზადეთ და რავი ხა, შენ თუ მიყურებ და ეს არხი არ გაქვს გამოწერილი, იცოდე რომ ქართული YouTube-ის ისტორიაში ყველაზე საინტერესო ვიდეოს გამოტოვებ, ამიტომ თქვენ მიაჭირე და გამოიწერე არხი რა. რა შეეხება დღევანდელ ეპიზოდს, ჩვენი ექსპერიმენტის მეოთხე ეპიზოდში უკეთილშობილესი ხალხი ტოპე და ტანჯულა, იგივე გიორგი და აკაკი გვეყოლებიან, რომლებიც ჩემ წინააღმდეგ 2000 ლარის მოსაგებად ითამაშებდნენ. დიდი სიამოვნები ვითამაშეთ. აი გამარჯობა. აი გამარჯობა. კეთილიყოს, კეთილების ფეხი. 100,000 გილოსავთ, კაია. დიდი დიდი მადლობა. მოსვალე მოგველოცო ზმაო. აგრეთვე თქვენ ძალიან მკიმისრებთ, მაგრამ მე უფრო მალე მომელოცოს თქვენთვის. ჩვენ ხო ვიყავით თქვენ ხერ. თქვენ ხო იქეთ. შვენიერი, შვენიერი. აბა ისე როგორ გრძნობთ თავს, ანუ ტვინის ჭყლეტვის ხასიათზე თუ ხართ? აა, სორი თუ ეგრე გვიწეს. ჩვენ ხო სახები ვითამაშოთ. კი, ვა. აკ მოგიწევთ. კარგად ვართ, რა ვიცი. მე მაინც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თქვენთვის მაქვს 4 ექსპერიმენტი, არა ორდინალური ექსპერიმენტი. მომზადებული, ანუ 4 კითხვას დაგისვამთ, თითოეულ კითხვას აქვს ორი შესაძლო ვარიანტი, ან შესაძლებელია, ან შეუძლებელი. მხოლოდ ეს ორი პასუხი არსებობს. ყოველი კითხვა რაღაც გარკვეულ თანხას იგებს. და თუ თქვენ შეძლებთ, რომ ყველა ეტაპი წარმატებით გადალახოთ, ლიდერ კარდისგან სახლში 2000 ლარით დაბრუნდებით. ჩვენი? აი, მე მგონი მზადო არც, ამიტომ შეგვიძლია პირდაპირ პირველ ექსპერიმენტზე გადავიდეთ. მეგობრებო, ყოველი კითხვის დასაწყისში ესე კონვერტი შემოვა, სადაც წინასწარ პასუხი არის, ასე ვთქვათ, მოთავსებული იმისთვის, რომ კითხვის ბოლოს მაინც ჩემი სიტყვები კიდევ ერთხელ გადამოწდეს თქვენ მიერ, აყურებლის მიერ, რომ რასაც გაგცემთ, იმის დამადასტურებელი პასუხი იქნება აუცილებლად წინასწარ არ მოთავსებული. ამ ექსპერიმენტში მე კიდევ ერთი კონვერტი მაქვს თქვენთვის წამოღებული, სადაც მაქვს სხვადასხვა ფილმის პერსონაჟები. სხვადასხვა ფილმებიდან, ასე ვთქვათ, აქ გვაქვს ჯეიმს ბონდი, ყავს აგრეთვე ჯეკ მეღურა, ჯონ ვიკი და ტონი მონტანა სკარფეისიდან რაღაც. წარმოვიდგინეთ, რომ ეს 4 პერსონაჟი, ეს აიკონიკ პერსონაჟი თამაშობს ერთ ოთახში პოკერს. რაღაც მომენტში ერთი, რომელიმე ერთი მათგანი მეორეს ცოტა უცნაურად შეხედავს, რის გამოც სიტუაცია დაიძაბება, ოთხი მათგანი წამოდგება, ერთმანეთს იარაღს მიუშვერენ და უცბად ატყდება სროლა. ამ სროლაში მე გეტყვით, რომ მხოლოდ ერთ ადამიანს აქვს ესეთი იღბლიანი მომენტა უბრალოდ, რაღაცა პოკერის ფიშკა. და სწორედ ამ ფიშკის დახმარებით ამ 4-დან 3 დაიღუპება და მხოლოდ ერთი პერსონაჟი გადარჩება ცოცხალი. თქვენი აზრით, ამ 4 პერსონაჟიდან ყველაზე მეტად გადარჩენის შანსი ვის აქვს? ამ სიტუაციაში ალბათ ჯეკ პეღურას. მეც ახლა ეგეთი კითხვა გაგებს, რომ ასე ვიყოფილი. მეც წავედი, რაღაცა წავიღო ჯეკ პეღურასკენ, თუ არა, ნუ პოკერთან დაკავშირებული უფრო. პოკერთან დაკავშირებული ბატონია ხო 07. მაგრამ აქ არის კითხვა, ვინ გადარჩება, ანუ ვის აქვს მეტი შანსი? აი რაღაცნაირად ქვესნობიერი მეწყობე უბრალოდ რაღაც. რეგულა მითხა ეგრევემა, ჯონ ვიკსაც შეგვიძლია რომ დაბედოს. ჩვენ ხო რაღაცა ხო მივყავდით რაღაცას ჩვენს იმას მეგურაზე ხა. თქვენ ვადებული. აი თახო ხო იცი მეგურა, მეგურა როგორ მოძრაობს? უჩული გადარჩება. და ეს რა შუაშია მაშინ ხა? პოკერზე ოკეი. არა, შეიძლება აქ ამ პოკერის თამაში არავინ არ იცის რეალურად. ნუ, რომელი უფრო უკეთ ისრვის ალბათ, არ ვიცი, ვის აქვს მეტი შანსი. ასეთ ხალხში ამას უფრო გაუმართლებია. უბრალოდ რა გადარჩენების და რაღაც ამ რაღაც პატარა ამულეტმა შეიძლება დაიფაროს რაღაცა მონეტა შეიძლება. აბჭებული კომპასი ეს არის. ეგ არის, კარგი, მივიდეთ. თქვენ ფიქრობთ, რომ გადარჩება ჯეკ მეღურა? რა თქმა უნდა, ეს თქვენი არჩევანი მინდა იყოს თავისუფალი. ჩვენი არჩევანია, ანუ ეს ჩვენი იღბლიანი ფიშკა უნდა მოვათავსოთ თქვენს არჩევანზე, ანუ ჯეკ მეღურაზე. მოკლედ ახლა მოდი გადავიდეთ პირდაპირ ჩემს კითხვაზე. რეალურად ამ ფიშკის ერთადერთი ფიშკა, რომელიც აქ მაგიდაზეა მოთავსებული, ამ ფიშკის უკან რომელიმე პერსონაჟის სახელი აწერია. ერთადერთი პერსონაჟის სახელი აწერია. და ჩემი პირველი ექსპერიმენტის პირველი კითხვა მდგომარეობს შემდეგში, რომ ამ ფიშკას რომ გადმოვატრიალებთ, ზუსტად ჯეკ ბეღურა ეწერება. თქვენ თვითონ გადმოვატრიალეთ, მე ხელს არ დავადებ და თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, ეს არის შესაძლებელი თუ შეუძლებელი. სანამ მსჯელობას დაიწყებთ,
მე შეგახსენებთ აგრეთვე მაყურებელსაც შევახსენებ. თუ თქვენ ამბობთ რომ ეს შესაძლებელია, ეს იმას ნიშნავს რომ ეს კონკრეტული კითხვა სულ რომ 100-ჯერ თავიდან გავიმეოროთ, ასივე შემთხვევაში წარმატებით გამომივა. აი 100-დან ერთ ხელ მაინც რომ შეგვეშალოს, უკვე შეუძლებელია. შესაძლებელია. აქამდე რახან მოვედით და ეგრევე ორივეს ჯეკბეღურა და გვეტაკამ იყოს შესაძლებელი. შესაძლებელი. ანუ არ განიხილოთ მეორე ვარიანტსაც. რახან ინტუიციამ გვიკარნახა რომ ბატონი ჯეკი იყოს. კონი პასუხი არის მოკლედ შესაძლებელი. არის შესაძლებელი. მე ვფიქრობ რომ ზედმეტად მარტივად დააფიქსირეს პასუხი. მე რომ ყოფილიყავი თქვენს ადგილას, პირველი აუცილებლად ჯეკბეღურა გამახსენდებოდა. თუმცა სავარაუდოდ ჯონ ვიქს დავაფიქსირებთ. არ ვიცი, არ ვიცი. ეხლა მე მინდა რომ მე თქვენგანმა ეს ფიშკა გადმოატრიალოს და მხოლოდ 200 ლარი იქნება იმ შემთხვევაში წარმატებით გამოცნობილი, თუ აქ ჯეკბეღურა ეწერება სხვა ნებისმიერი პერსონაჟის შემთხვევაში პასუხი შეუძლებელია. ესე იგი გადმოვა. ჯეკბეღურა. რა თქო ჯეკბეღურა და კამერა. გილი ხსაკ. გილი. ჯეკბეღურა ავთენტური უფრო რო გახდეს. აქ როგორც გითხარით, ყველა კონვერტში არის წინასწარ პასუხი მომზადებული და ჩვენი პასუხიც არის, რა თქმა უნდა, შესაძლებელია. პირველი კითხვა გამიხარდა. შეიძლება გამოიწეს. აი, კარგად დავიწყეთ ჩვენ ესე. მე კიდევ ერთხელ მოგილოცავთ პირველ წარმატებულ პასუხს, ასე ვთქვათ, და სამა მეორე ექსპერიმენტზე გადავალ ხა ვიცი რომ ძალიან გადატვირთული გრაფიკი გაქვს. სულ აქეთ იქით მოძრაობაში ხართ, ქალაქიდან ქალაქში გადაღებები და ასე შემდგომ. მაინტერესებს საქართველოს აი რამდენ კუთხეში ხართ მიახლოებით დამყოფი აი მიახლოებით კი აფხაზეთში სამწუხაროდ არ ვარ და ვიქნებით სვანეთში არ ვარ სვანეთში არ ვარ ხო სვანეთში არ ვარ რატომ გეკითხებით მეგობრებო მე თქვენთვის მაქვს წამოღებული საქართველოს რუკა მოდი გიორგის თხოვ ჯერ დახმარებას მე მოგცემ მარკერს და წარმოიდგინე ესეთი მოცემულობა რომ შენ იმყოფები თბილისში და გაქვს 3 საათი 3 საათი. ამ 3 საათში შენ უბრალოდ უნდა შეარჩიო ნებისმიერი ქალაქი, სადაც შეგიძლია რომ წახვიდე. არ არის აუცილებელი რომ შეიძლება არ ვიცი რაღაც პირდაპირ ცხეთაში წახვიდე, სიტყვაზე ვამობ რა. ან შენი აზრით ყველაზე შორეული ქალაქი არჩიო, სადაც ფიქრობ რომ ამ საათში ყველა ვარიანტი ჩახვალ. უბრალოდ ქალაქი რომ შეარჩიო. ნებისმიერი მიმართულება. ეს ჩავა 3 საათში ყველაზე. შემოხაზო? ო, უბრალოდ შემოხაზე. აი, ესე სადღაცას. ეს. ჭია თურა შემოხაზე? კი. მშვენიერი. ახლა მინდა რომ აკაკიმ აი 3 საათში ჩავალ თან გაუჩერდები ცოტა საწვენსაც შევჭავ რაღაც. აჰა, გასაგებია. აკაკი, ახლა შენ ხარ წარმოიდგინე ჭიათურაში. ჭიათურაში. და შენ აქედან გაქვს ნებისმიერი მიმართულებით ისევ 3 საათი. 3 საათი. ამიტომ მინდა გადაწყვიტო ამ ჭიათურიდან რომელი მიმართულებითაც გაგიხარდება. არ ვიცი, სულ უკან დაბრუნდე, ეგ შენ გადაწყვეტე. საწახვიდოდი რომელ ქალაქში? 3 საათი. 3 საათი მაგა. მოდი ახლა არც მედევიღლი თავს რა, გერჩა ვარ შემკუთაში ძმო. კუთაში. და უცნაური გადაწყვეტილება იყო, არ ვიცი რატომ. მე აქვს აგრეთვე ლეპტოპი წამოღებული. და ამ ლეპტოპში მინდა გითხრათ, რომ დესკტოპზე მხოლოდ ერთადერთი ვიდეო არის, მხოლოდ დასაწყისგან. აა, რა შეხედოთ? გამარჯობა ბიჭებო, მე ახლა ერთ-ერთი ქალაქის შესასვლელთან ვიმყოფები. თქვენ უკვე დაგეგმეთ გარკვეული მარშრუტი საქართველოს რუკაზე და ერთ კონკრეტულ ლოკაციაზე შეჯდით. ზუსტად ამ ვიდეოს რომელიც ერთადერთია დესკტოპზე, როდესაც გავაგრძელებ, რეალურად მე ვიმყოფები ქუთაისის ქალაქ, ქუთაისის შესასვლელთან, ტრაფარეთთან აწერია ქუთაისი. ეს თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, არის შესაძლებელი თუ შეუძლებელი. ეს საღორია. არ ვიცი. რამდენიც უნდა იყოს შესაძლებელი ახლა. ჩვენი ამიდან. ჩვენი ამიდან გამომდინარე შეიძლება თურაში რო ყოფილიყო. ლოგიკურია. საწავიდე თურაში მე წეთურიდან საწავიდე. საწავიდე ქუთაისში რატო იფიქრე რომ ქუთაისში წავიდე. ბათუმი შეიძლება და გვეთქვა. ბათუმი შეიძლება. რაღაც თავიდან ვითო ბათუმისგან წავნა. საჩხერეს ვარ ვიტყოდით кейცო. 3 საათში ქუთაისში ჩადი ხარ. აქედან ეკნებოდა გათვლილი. ჭიათურიდან მითუმეტეს ჩადი. ბიჭო. სვანეთში ვერ ჩახვალ, მესტიაში ვერ ჩახვალ 3 საათში ვიდრასდროს თბილისიდან. ქუთაისში თუ არი ახლა მაგას ვაკვირდი რა, ნაით უნდა. ვაი, შენ თუ მაგას მიხვდები, მე ადგილს გაგიწვიცო. ბიჭო, მე ფიქრობ რომ არ არის ქუთაისში. რაღაცნაირად გონია არის ცია. არგუმენტები არ მაქვს, მაგრამ ჭიათურაში რანაირად არის ძმო, ეს ჭიათურა არ არის გასა. ასეთი გაგრეჭილი ბალახ ჭიათურაში კი არა და ბუჩქი არ არსებობს. შესაძლებელია მე მგონი. მე არ ფიქრობ. ბიჭო, რაღაც პონჩი უნდა გვითქვა ჩვენ ეს ქუთაისი და არის შესაძლებელი გაგრას, მაგრამ უღამით მაგაშია რაღაც. მოდი ახლა ეგ თქვათ, რომ ქუთაისში ამ კადრის გამო ესენი არ ჩავიდოდნენ.
თუსადმე არის, მაგრამ ბათუმინე ჩამოვედიო ზეგანის ძახით. ბათუმი, ხო. აი. იესე. იმიტომ რომ ყველაფერში ბათუმი უნდა გეთქვა შეჭი. თან მიიძდებით ბათუმი. მოდი იყოს. შესაძლებელია თუ შეუძლებელია? არ არის შესაძლებელი. არ არის. აუ ეს დაკე. ბიჭო, რა ხარ ბათუმი? არ მოიცე რა, კითხვა გიმეორე. შესაძლებელია თუ არა რომ ქუთაისში იყოს ახლა ეს. ეს ვიდეო. ეს ვიდეო. აი თქვენ მიაჭერთ და ეს ვიდეო გაგრძელდება. კი, შესაძლებელია. ბათუმიდან წამოვიდა ბათუმში შესაძლებელი ხარ და აი შესაძლებელია მოდი. თქვენი პასუხი არის რომ შესაძლებელია. კი. ძალიან ესეთი გამბედავი პასუხი დააფიქსეთ. წარმოიდგინეთ საქართველოს რამდენი ქალაქი, რამდენი ქალაქიდან ქუთაისი დააფიქსეთ და ამ კონკრეტულ ვიდეოში მხოლოდ და მხოლოდ ქუთაისის ტრაფარეტი გვაწყობს მეგობრებო. სხვა ნებისმიერი ქალაქის შემთხვევაში სამწუხაროდ ეს პასუხი იქნება შეუძლებელი. ნახოთ. ხოლო ადგილი, სადაც მე ვიმყოფები არის ცხეთა. ახალს ხო გიტყარი საწევი თოთას. რა ქუთაისი? და რა თქმა უნდა, ამ კითხვაზე პასუხის იყო შეუძლებელი. რატო წავიდ? მაგრამ ბათუმიდან წამოვედიო მაგან. ხო. მე მაინც კიდევ ერთხელ კონვერტს გავხსნი. ჩვენ ზადავდი. იმისთვის რომ დავადასტუროთ, ჩვენი პასუხი არის. მეორე კითხვა არის. შეუძლებელი სამწუხაროდ, თუმცა ერთი კითხვის არ გამოცნობა ეგ მაგას არნიშნავს. 400 ლარიანი კითხვა ვერ გამოვიცანით, მაგრამ წინ 600 და 800 ლარიანი შეკითხვები გვაქვს. მესამე ექსპერიმენტის, ანუ რიგით მესამე კითხვის დრო მოვიდა. სანამ მუშაობთ ამ კითხვას დაგისვამთ, თქვენთან თხოვნა მექნება, რომელმე თქვენგან მა უბრალოდ თუ შეიძლება ტელეფონი რომ ათხოვოთ და ინტერნეტში რაღაც მინდა რომ დავსერჩო. მე მოგცემ ძმა. ნუ გაიხარე, მადლობა. რაღაცას Google-ში რა შემიყვანო, პირდაპირ რაღაცას დავსერჩავ, მადლობა. კარგი. აი, მოკლედ რაღაც გავხსენი. რასაც ჯერ სამწუხაროდ ვერ განახებთ, უბრალოდ მე დავლოკავ. აჰა, და მოვათავსებ ტელეფონს მაგიდაზე. ახლა მაქვს თქვენთან ერთი პატარა ისტორია, მოსაყოლე, თქვენ კი მოგზაურობთ ძალიან ხშირად. Ну, мтлад ეგეთი სიხშით არა, მაგრამ მეც ზოგჯერ მიწევს ხოლმე და ბოლო რაღაც რამოდენიმე თვის განმავლობაში მომიწია საქართველოს ტერიტორიის დატოვებაც. რამდენიმე თვის წინ უნგრეთში რაღაც შემთხვევით ერთ-ერთ სასტუმროში აღმოჩნდი, რომელიც ძალიან ისეთი ძველებური ვინტაჟური სტილის სასტუმრო იყო, ძალამაზი გაფორმებით, ასე შემდგომ და ერთი უცნაური ამბავი გადამხდა ამ სასტუმროში. გარეთ გამოსული, როდესაც უკან ბრუნდებოდი სასტუმროში, აღმოჩნდა რომ გასაღები დაუკარგე. აღარ მქონდა გასაღები, რა თქმა უნდა, ხა სასტუმროს ნომერი თვითონ ჩაკეტილი მქონდა კარებს გულისხმობ. ამიტომ რადგან გასაღები აღარ მქონდა, მომიწია რომ სასტუმროს მენეჯმენტისთვის მეთხოვა დახმარება. თუმცა უცნაური ის იყო, როდესაც ჩვენ სასტუმროს მენეჯმენტის დახმარებით კარები რომ გავაღეთ, საწოლზე დამხვდა ჩემი დაკარგული გასაღები. და ეს ზუსტად იგივე გასაღები იყო გამომდინარე იქიდან, რომ ყველა გასაღებს უნიკალური სერიული ნომერი ჰქონდა ამოტვიფრული, ასე ვთქვათ რა. ამ ამბის ასე ვთქვათ ხას გასასმელად მენეჯმენტმა ადგა ფოტო გადაუღო ამ გასაღებს და თვითონ ეს ნომერი დროებით ამ ნომის სტატუსი გაუქმებულად შეცვალა. სანამ გავაგრძელებ, შეგიძლიათ რომ დაფიქრდეთ და რაიმე რიცხვი რომ მითხრათ, რომ შეჯერდეთ, რომელიც იქნება 1000-მდე. 126. რატო იყოს 126? იყოს სამნიშნულობა. იყოს 126. მე ძალიან მომწონს ეს რიცხვი, პირდაპირ გეტყვი გიორგი. რეალურად, სანამ მე ამ ამბავს მოგიყვებოდით ამ ტელეფონში, რაღაც ფოტო დავსერჩე. და ეს ფოტო ზუსტად იმ უნგრეთის ასტუმროს მენეჯმენტის მიერ გადაღებული გასაღების ფოტოა და თუ გახსოვთ მე თქვენ გითხარით რომ ამ გასაღებს ყველა გასაღებს უნიკალური ნომერი ჰქონდა და ამ გასაღებზე ზუსტად 926-ია ამოტვიფრული. ანუ როდესაც ახლა ჩვენ ამ ტელეფონს გავხსნით, იქ დაგხვდება გასაღების ფოტო, რომელიც მენეჯერმა გადაიღო, სადაც 926 აწერია. ნებისმიერი სხვა ეს აღარ არსებობს ძმაო, რა ვიცი. კაი, ქუთაში შეიძლება შასულიყო. რა უნდა ქუთაში შასულიყო? რა ნაკევარი. აგ რა 926 რა ტოვარი. რა ვიცი. განაერეთ უნდა იყოს ახლა. გვერდულად 100 რო წერა. შემოდა გვერ. გავიდა ეს შეუძლებელი, არა, მე ასე მგონი. არც განიხილავ, რაღაც იქნებ, რაღაც მსჯელობით გახვედი, მოხვედის იმას უთხარი მენეჯერს რო ისა იმან მე დამიშეგა. შეხვედით ნომერში, ხო? როგორ გააკეთეს?
ნომერში შევედით და იქ დამხვდა ჩემი დაკარგული გასაღები. 926. ნუ ტყუილი. ტყუილი. არ არის ჩემს. ეს ასტუმრო დიდი იყო თუ რამ ხელას. ძალიან დიდი ასობით ნომერი. ასობის ნომერი. აა 1000-მდე მაგითო გითხარი. ანუ 1000 ნომერი იყო. და 926-ს შეულ აუ არ ვიცი არ მაინტერესებს შეუძლებელი. შე მორწმუნე გავიგო. კაი ბიჭო არ ვიცი. შეუძლებელი. კაი მოდი თქვათ შეუძლებელი და არა ფიქსი. აფიქსიე. აფიქსიებთ. აა თქვენი პასუხი მიღებულია. თქვენ ფიქრობთ რომ შეუძლებელია, მაგრამ მე როგორც გითხარით, კითხვა როგორც დავსვი ამ ტელეფონში ზუსტად ფოტო არის გასაღებისზე გადაღებული და ამ შემთხვევაში თქვენ ნებისმიერი რიცხვი გაწყობთ, გარდა 926-ისა, გარდა 926-ისა. ასეთ კითხოს რატომ დაგვესვა ის? ხო, ამაზე შეუძლებელი უნდა გეთქვა ის. მე სპეციალურად ეს ფოტო მაქვს მიზუმებული, ამიტომ ჯერ პირველ რიგში მინდა რომ კამერასთან გავხსნათ. შეგვიძლია? კი, თუ შეიძლება გავხსნათ ისე რომ კამერაც ხედავდეს რომ გახსნილი არის. და მინდა რომ ძალიან ფრთხილად ნელ-ნელა დავიწყოთ ამის. აბა. ეს არის გასაღები. ხედავთ ხო, მგონი გასაღები. აბა, ახლა. და ამ გასაღებზე უნდა იყოს 926. ჩემი ეს რანაი და 926 ზუსტად. ხო, გეტყვი მე რანაი ეჩვევი. რა თქმა უნდა, არა. რა თქმა უნდა, ამ კითხვაზეც კი, ყველა კითხვაზე მინდა რომ პასუხი დავადასტუროთ, რომ ამ კითხვის პასუხი იყო შესაძლებელი. საო. არა უშავს მეგობრებო. არა უშავს, სამდელოს არა უშავს. რო ეხავ უნდა დავსვა, ასე ვთქვათ, ყველაზე ღირებული კითხვა ექსპერიმენტის განაცემაში, რომელმაც შესაძლოა პოტენციური 800 ლარი მოგაგებინოთ და ჯამში 1000 ლარს დააგროვებთ. ამიტომ მე წარმატებებს გისურვებ და მაქსიმალურ კონცენტრაციას გისურვებ აგრეთვე. მეოთხე ექსპერიმენტში დასთან მონაწილეობს. აჰა. თქვენ ზოგადად ძალიან ძალიან დიდი მაყურებელი ყავთ, ხალხს ძალიან უყვარხართ თქვენი პერსონაჟები, ასე ვთქვათ, ძალიან დაამახსოვრდა, შეაყვარა თავი მაყურებელს, რადგან ამ ორ პერსონაჟს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, კავშირი აქვს, რაღაც ქიმია არსებობს ამ კავშირს შორის. ამიტომ მე ხა მინდა შევამოწმო, რეალურ ცხოვრებაში რამდენად ძლიერი კავშირი გაქვთ. მე პირველ რიგში მინდა გაჩვენოთ, რომ ამ დასტაში ყველა კარტი არის განსხვავებული. ჩვეულებრივი დასტა 52 კარტია, ორიანებით, სამიანებით და ასე შემდეგ. დასტას აუჩეხავთ. ჩეხ. და ერთხელ სადაც გაგიხარდებათ, გადაჭერეთ ყოველი შემთხვევისთვის. აი, რო არ გეგონოთ, რომ დასტა დაწყობილი ან რაი, როგორც გაგიხარდებათ. რამდენჯერაც გაგიხარდებათ. ფიზიკურად ვეღარ იქნება ეს დასტა დაწყობილი ხოლმე. ახლა მინდა რომ ესეთი რაღაც გავაკეთოთ. მინდა აკაკი შეგთხოვო დახმარება, რომ ამ დასტიდან ნებისმიერი ერთი კარტი, რომელიც შენ გაგხარდებათ, თითი დადე და შენსკენ გამოწიო. ოღონდ არ ნახო, უბრალოდ წინ გამოწიო. ნებისმიერი კარტი. პირველივე კარტი? კი. პირველივე კარტი გინდა. ოღონდ არ გადმოვატრიო, ეს არის შენი არჩევანი. აჩეხილი გიორგის ძალიან ბევრჯერ გადაჭრილი დასტან. გიორგი, შენ კი მინდა რომ დაფიქრდე შენ ზოგადად რიცხვების გარტყმაში და ძლიერია კაცო კი. ამიტომ მინდა დაფიქრდე და ნებისმიერი კარტი, რომელიც პირველად მომივა თავში, ხმამაღლა დაასახელო. პირველი მომივა კაროლაგური. კაროლიაგური. ჩვენიერი კარტია. მაგარი. ძალიან ძალიან ისეთი ერთი გამორჩეული კარტია. მოდი 800 ლარიანი ექსპერიმენტის კითხვას დაგისვათ. აჩეხილი დასტიდან აკაკის მიერ ამოღებული კარტი, როდესაც გადმოვატრიალებთ. აუ დახი ახლა რა უნდა უთხრა ამაზე ძმო, ან რა ლოგიკით უნდა უთხრა რომ არიან არ არის? არის გიორგის მიერ დასახელებული კაროლ აგური. თქვენ უნდა გადაწყვეტთ ეს არის შესაძლებელი თუ შეუძლებელი. აი აქ ხა ხო ხარ წამყვანი ამ გადაცემის ავტორი და ასე შემდეგ და ასე. რა ლოგიკით ვიმოქმედოთ აი საიდან უნდა დავიწყოთ ახლა? შეიძლება ამ ფასიანი კითხვა შეუძლებელი გვარი. ამ ფასიანი კითხვა შეუძლებელი. რაღაცა იცის ამან აშკარაა. ნუ არა, მე მგონი შეუძლებელი ეს. შეუძლებელი, შეუძლებელი ჩემთვის ახლა ისიც შეუძლებელი იყო წეხან, მაგრამ მე მგონია რომ არის ის. აი თუმცა როგორი რაღაცა იცი, ანუ მე ხო ისიც არ ვიცი რა კარტი გაქვს ამ. ისიც არ ვიცი საიან ამოირჩევდა, ხო? მეგეც გაითვალისწინე თავს. გაითვალისწინე. საიტონ მოიცოდეს. აი შენ რომელ კარტს ამოირჩევდი? 7-დან ალბათ, ხო, დასაწყისში. აი ამას. აი ამას. აბა გადმოატრიალე.
და არ იქნებოდა ეს კაროლა გური ხო? შეიძლება ესეც არიყოს კაროლა გური ხო? წარმოდგენ არ გვა. შეიძლება შენ პირველივე არა და მაგალითად მეორე კარტი გადმოგეტრიალებინა. ეგეც არ ვიცით. ან შეიძლება პირიქით პირველი კარტი დასტის ბოლოდან ამოგიღო და ტუზი ყავი ამოვიდო და მაგრამ შეიძლება ამ ყველაფერს იმიტომ ვაკეთებ რომ მე უფრო მეტად დაგაჯერო. ნახე შენ ხო მაგას ამბობდი ახლა. არავინ არის. მე მგონია რომ არის ბიჭო. აი ეს პროსტა როგორც წინა პირველი პასუხი მეგონა ისეთ გზნობა მაქვს. მე მინდა აგრეთვე შეგახსენოთ, არ ვიცი რამდენ დაგეხმარებათ პირობა, რომ შესაძლებელი გულისხმობს, რომ ეს ფოკუსი ხა კიდევ ერთხელ თავიდან რომ გავაკეთოთ, ერთხელ კი არა, 1000 ჯერ რომ გავაკეთოთ, ყველა ჯერზე გავამივა. მოდი თქვათ რომ არის. და გავაკეთები უცავი. მე არ ხო წარმერვილო ფარაფერზე. არც მე არაფერზე არ მოვიგე. მაგრამ ნერვები მეშნება. ნერვები მეშნება. აი გიორგის მткиცე უარი აქვს, ამბობს რომ. არ ვიცი, არ მткиცე უარი არ მოვიგე. შენ რაღაც აი ჯერ რაღაცნაირად გგონია. უბრალოდ გგონია, გგონია რა ხამას რა ამოწერა. აი 926-დან გამომდინარე გგონია, ხო? მე რატო ვიზახე ისე თუ წინა პასუხი იყო შესაძლებელი? ეს რატო არ შეიძლება რომ იყოს შესაძლებელი? იქნებ ეგრე მაგიტომ არის დასმული რომ ეგ. ო ეგეც შეიძლება ეხა. აი ამ თქვათ შესაძლებელი. თქვათ, კაროჩე, რა ვიცი, თუ რაც არის ეგ არის. მე დაუფიქრდებოდი თქვენ სადგურას. როგორ ვაფიქრებ ეს კაცი? არ ვიცი. საფიქრალი არის კი. კი არა, პროსტა როგორ რანაირად. რანაირად დავშეხვდები. ხო, გადავჭეხეთ. ისე არ ვიცი, ნახე, იმ წინა კითხვაში ყო ერთი კომპონენტი რომ ხოლმე დასახელებდით. ამ ფოკუსში მეორე კომპონენტიც არის. თქვენ ასახელებთ და მეორე იღებს. ია ფიენ ფოკუსი არ არის კი. ამი გაგვისორდეს კარო. თქვენ რომელი თქვენ? შესაძლებელია. შესაძლებელი. აი ხო. აი შესაძლებელია. აწვევით შესაძლებელია. და აბსოლუტ აი რო თქვა რომ ასისულელია ოხ ამის მე რა არაფერი რეაქცია აი. ჯ რაღაცნაირად გონია, არ ვიცი, რატომ გონია. აი მაშინ იყოს შესაძლებელი. იყოს რა ვიცი, იყოს კაი ხო. შესაძლებელი, შესაძლებელი. კი, იყოს. მე ვიღებ ამ პასუხს. მეგობრებო. წავიქცე. გაკვითლებულია უკვე ხო, გაკვა. ეხა არ ვიცი, ყვითელი გამწონდება თუ გაწითლდება. ამ დასტას ახლა მე კი შემიძლია გადმოუშალო, მაგრამ კარც როდესაც გადმოვატრიალებ, თქვენ მხოლოდ კაროლა გური გაწყოთ. ხო და ეგ რა ყოფილა? სტოპ და ჯულოს. კაროლა გური ამოდი კიხოცი. 800 ლარი ჩემდება. კარტი თუ შეიძლება ისე აიღე, რომ ჯერ მაყურებელმა ნახოს და შემდგომ ნახეს თქვენ რა. შვიდი ენჯვარი იქნება რაღაცა დამა დამაგური ბიჭო. ხო გითხარ, შეუძლებელია ცო. თუმცა ფულის გარეშე ჯერჯერობით არ ნიშნავს რომ მიდი ხარ. ის 70 ლარი. აი ეს თქო. პირველი კითხვა რომ ის გამოიწვია. ის შეიძლება დავკარგოთ. ის შეიძლება. სამწუხაროდ ბოლო ყველაზე ღირებული 800 ლარიანი კითხვა. აუ რა რა სისულელი არა არა შანსი არა ჩემი ნამიოკებისა მაინც თქვენ შესაძლებელი და შეიძლება იმდან მუღამი ქონდეთ რა კაროლა გური გინდოდათ რომ ყოფილი მაგრამ დამაგური რო იყო ცოტათია მე რომ მოგვიც 700 ლარი მოკლედ რო არო მეხუთე საბოლოო რაუნდზე გადავიდეთ და ნახოთ 200 ლარს ჩაიჯიბავთ თუ არა. გემოკეთილო ხალხ. რასაც თქვენზე ვერ ვიტყოდით გადმოვა. ესე გამოდა. სამწუხაროდ მივიღებ მაგ კომპლიმენტს, რას მეტი გზარებ. რა, ესეთი ბრუტალური თამაში არის ექსპერიმენტი. ჩვენ მიამიტები ვარ გულუბყილები. მაგრამ, მაგრამ თქვენ გაქვთ შანსი, რომ მაინც ეს თამაში თანხის გარეშე არ დატოვოთ და მე მაინც ვფიქრობ, რომ თქვენ რაღაცა პრესტიჟის გამო მგონია, რომ თამაში გამარჯვებული გამოხვიდეთ, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცამ 4-ვე კითხვა გამოიცოს, მაგრამ კონვერტი შეეშალოს. ამიტომ ეს არ არის მთავარი. მთავარია, რომ ბოლო რაუნდი ასე თქვა სწორად გამოიცოს. მე ამ რაუნდში თქვენ მოგცემთ გარკვეულ მინიშნებს. ეს მინიშნები შეიძლება იყოს გულწრფელი, ან შეიძლება პირიქით თქვენს დასაბნევად იყოს გათვლილი. ეს თქვენ უნდა გადაწყვიტოთ, კარგი? ისე გააქვთ აი ხა 50-50-ია ჯერჯერობით რა. ხო არ გული რაღაცას ხო არ გიგძნობთ? გული, გულის თმას ვეღარ ვენდო. ვეღარედო. მარჯვენა მარცხი ჯერ არ გაქვს ლანდი არ ვიტყვი ჯერ სანამ რაღაცებს არის კარგი მოდი მე მაშინ პირველივე მინიშნებაზე გადავალ იძმო და ასეთ მინიშნებას გავაკეთებ თუ თქვენ ამ კონვერტს აირჩევთ შეიძლება რომ მოიწყინოთ თუმცა არ ვიცი შესაძლებელია მე მოვიწყინო ამ კონვერტის არჩევის შემთხვევაში პირველი მინიშნება ესე გვაქვს
ხოლო თუ ამ კონვერს აიჩევთ, ასეთი სმაილი მაქვს თქვენთვის მომზადებული. აი, ახლა პირდაპირ გვეუბნება ყველაფერს, მაგრამ ასე მარტივად რამდენად იქნება აქ? კატასების დაწყებამდე ხო? თან 2 დოლარი ახლა ტიურსი. თან აი ეს ხო მიგვანიშნა აქეთ ეს კონვერტი. რო თავიდან ვაფშე ზოგადად იმაში ფოკუსი ეს ყავდა ასე ვთქვა, რომ შეიძლება ანუ ამით დაიწყო რა ჩვენ ის. ახლა თან 200 ლარი მოიგეთ შეიძლება. სხვა მინიშნებები არ გვაქვს. რა თქმა უნდა გვაქვს, მაგრამ ეს მინიშნება რამე ისეთი იმპორტი. არა, არაფერი არ იყო არა. ჯერჯერობით, ხო? კარგი, მოდი შემდეგ მინიშნებაზე გადავიდეთ. მე პირველ რიგში მაინტერესებს ესეთი რაღაც კითხოთ რა. აი რას გეუბნებათ ეს მინიშნება? ტომე და ტანჯულარი. აი თქვენი აზრით, აი რას გეუბნებათ ეს? რას გამოხატავს? წუხარებას ალბათ რა ვიცი. ხო, რაღაცა წუხარებას. ან ფიქრია, ეს ფიქრობს რაღაც. ესე არ დამწუხდებოდი ალბათ. უფრო რაღაც ნეგატიურ კონტექსტშია, ხო, აშკარა. კაი, მოდი ახლა მაშინ მე ამ კონვერტზე თქვენ აი ესეთ მინიშნებას ჩვენს გემიმართე. თქვა აშკარად ადამიანი ჩაცუცკული მოხრი მდგომარეობაშია ორი პიროვნება. ეს პირიქით გვეუბნება, ეს გვეუბნება რომ კარგი, აქ ჩვენს გე ჯერ არ გემიმართეთ ვაქ. ჯერ არა, ხო? უნდა გემიმართოთ. ო, ანუ შეიძლება აქ არ იყოს ფული. შეიძლება გეიმართებით ამ კონვერტის არჩევი შემდეგ. ხო, შეიძლება ამათ აა, შეიძლება აქ ბევრი ფულია და ესენი პახმელიაზე არის. პახმელიაზე. აქ ფულია შეიძლება. აა, მარტო ამას თუ დავაკვირდებით აქ ნახე ახლა, ეს არის რა ქვია. მოწყენილია, ანუ ვერაფერი მქენითო და მაგრამ გავიმართებით. ანუ აქეთ არისო ბიჭო. ანუ აქეთ არისო. აქ ფული არის და ეს რა შუაშია ეს, ამას ვიხდები. კაი, მოდი ბოლო მინიშნებას გადავიდეთ, იქნებ უფრო ჩამოყალიბდეთ. ჩვენი ბოლო მინიშნება რომელსაც მივაკრავთ, აი აქ. ეს არის ჩვენი ბაჭია. საყვარელი ადამიანი. და აქეთ ამ ხარეს ყავს ოთაბე. ბატონი ოთარი. ოთაბე. ის რა უნდა გეიმართ? შეადარია ხა ეს ფული, მაგრამ ნახე ხა ოთარა, ოთარას გან ფული ხა ჩვენ ვიშოვეთ თითქოს, მაგრამ აუ ნახე თითქოს და ეს კონვერტი ხა მინიშნებებით გეუბნებათ რომ აქ არ არის ფული. აი მე ეგეს გეუბნები. ის პირიქით, ვიდრე რა, უფრო მეტად რა. თან გეუბნება რომ ჩემი მუღამია რომ არ წაიღოთ ფული. ამასაც გე ხო, არ ვიცი, ეგ მე გითხარით რომ კი რა ისიც არის რომ შეიძლება იზორას და ზგვატ. კაი, არ ვიცით. არ იცით? არ ვიცით. აი, საბოლოო პასუხი არ ვიცით. მადლობა ყურადღების, ხო, დაალაიქოთ ვიდეო. დაალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ. ახლა აი, არ იციან პასუხს რომ როცა გვეტყვიან. ეს რომ იქით იყოს ახლა, მაგრამ არ ვიცით. მე მგონი თან ექნებოდა ეს ფული, ა? ვიცით. თავისთან ახლოს. თავისთან ახლოს. ვითომ. აი, რომელი კარჩე, ერთად ერთი ცნობიერი დავით ხო იყო, თავიდან როგორც იყო და დანერგილო, ეს უნდა გვეთქვა. მოდი თქვენ ავირჩეთ ეს. კაი, მოდია. ავირჩეთ და აღარ შევცვალოთ. რა ხან ლოგიკა ამ თამაში არ ამართებს ბატონო ვაშა? დიახ, ავირჩეთ იმას. კი. პერფერატორი ეს ის. აი, ავირჩეთ, არა, ავირჩეთ იქით ამას. იქით ავირჩეთ, იმიტომ რომ ლოგიკურად ეხა ჩვენ რაღაცები ვიფიქრეთ, მაგრამ ახლა ლოგიკა არ მუშაობს რა თქმა უნდა. ვაშა, მოდი ჯანდაბას თქვენ თან ახლოს იყოს ფული და თუ ვერ გევიმართებით, ჩვენს გევიმართებით, ჩვენ მაინც გევიმართებით. თუ ვერ გევიმართებით, ანუ ეს არის საბოლოო. საბოლოო პასუხი. მივიღო ეს კონტრაქტი. კი, მიიღე კაცო. მე არა დავჭით საგები. მე მივიღებ კონვერტს. კაცმა გითხრა აგერ ფულია გერარი ეს. მე თქვენ თამაშის ჩაწერამდეც გითხარით რომ ლოგიკა ძალიან მნიშვნელოვანია ამ თამაში. შეიძლება ნუ დადიხართ ასე უაზრო. თუმცა თქვენ გადაწყვიტეთ რომ ლოგიკურად სადაც უნდა იყოს, იმიტომ რომ იქ რაღაც დოლარებიანი სმაილია, იქ ბატონი ოთარი რომელიც საკმაოდ შეძლებული არის. საკმაოდ შეძლებულია აქეთ რაღაცა. ეს კონვერტი აირჩიეთ თქვენ. კარგი, ერთ-ერთი ვარიანტი და გზა უბრალოდ ერთ-ერთი გზა რომ გავარკვიოთ არის რომ რომელიმე თქვენგანი თუ შეიძლება გამოხვიდეთ. მე არ მინდა კონვერტს ხელში. არც მე არ მინდა. ეს რომ ნახო პირველი. არა, ეს კონვერტი მაგა. მე მაგასაც ნახავთ აუცილებლად. ხო, ეს რა ხალხმა მე კითხები აჯავს. თუ აქ ლიდერ კარდი იქნება, შეგვიძლია ხელი ჩავაცუროთ, ვნახოთ. რა თქმა უნდა 200 ლარი თქვენია. თუ არა და სამწუხაროდ მეგობრებო, აუ არ მინდა. არ დევს, არ დევს. არდევს, არდევს, არა, არა. ძალიან.
ეგა თუ შეიძლება მეორე კონვერტიც რო გავხსნათ რომ შევამოწმოთ ხო გეუნე აი ვიცოდით ხო ხო გეუნე 200-ს გატანეს აი კონვერტ რომელიც აირჩიეს სამწუხაროდ არის სარიელი მეგობრებო ხელი სარიელები მივდივარ საქიდან ძალიან კარგი არა ფერი არ მიძვა აი გასწორა მაგრაც იმედია თამაშის პროცესი მაინც რო გესიო აუ ძალიან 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 კაი იყო კაი კონვერტებს აზარტულია საინტერესოა მაგრამ მოგობა ორა დავამხეცეც მე პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას მოგიხდით ძალიან კარგი საინტერესო სახალისო თამაშისთვის მადლობა სტუმრობისთვის და აქვე ვიტყვი რომ აუცილებლად დაილოდეთ შემდეგი ვიდეო იქნება 100K სპეშალი მადლობა ჩვენს წარმდგენს ლიდერ სპორტს და აგრეთვე სახელოსნო ბარს აი ამ ულამაზესი სივრცისთვის და დალაიქეთ გამოიწერეთ კომენტარებში დააგვიწერეთ ვის ტვინის ჭყლეტვას იხილავთ აი ამ ჩვენს ექსპერიმენტში წარმატებები